აუცილებელია, როცა მოტორს აქვს როტაცია, რომელ მხარესა აქვს, აი მაგალითად, აი ეს ტრიალებდა აი ამ მიმართულებით. საათის მიმართულებით, აი ასე, საათის მიმართულებით. ხა კამერაში ჩანს პირიქით, მაგრამ სინამდვილეში საათის მიმართულებით ტრიალებს. რაც შეეხება, უნდა ტრიალებდეს მეორე მიმართულებით, საათის საწინააღმდეგო მიმართულებით. აი აქ აქვს გადასართავი სიჩქარეების, როგორც კონდენსერ ფენ მოტორს აქვს გადასართავი, ისე აქვს ბლოვერ მოტორსაც როტაციის შესაცვლელი მარცხნიდან მარჯვნივ, მარჯვნიდან მარცხნივ. ეს უნიკალური მოტორებია, რომელსაც აქვთ ეს ფუნქცია. ძირითადში მოტორ პრინციპში არა, სხვებზეც მინახავს. სხვა ბლოვერ მოტორებზეც მინახავს როტაციის შეცვლა. ამ შემთხვევაში ეს ტრიალებდა პირიქით, არა, საერთოდ ჰაერს არ უბერავდა. ეხლა შევცვლი და ვნახავთ როგორ დაუბერავს. ეხლა აქ შევცვალე, ეს გადმოვატრიალე და პირიქით შევაერთე.